როგორც წესი ევროპული პრემიუმ პროდუქცია პირველ რიგში პროდუქტის მაღალ ხარისხთან, სანდოობასთან და თანამედროვე სტანდარტებთან ასოცირდება. ევროპაში პროდუქტები ევროკავშირის დაწესებული კვების პროდუქციის წარმოების შესახებ კანონის და სტანდარტების სრული დაცვით მზადდება. ამ წესებისა და ნორმების გათვალისწინებით თითოეული მწარმოებელი მკაცრად იცავს პროდუქციის დამზადების, შენახვის, შეფუთვისა და ლოჯისტიკის რეგულაციებს. ეს კი საბოლოოდ პროდუქტის განსაკუთრებულობასა და მაღალ ხარისხს განაპირობებს. ევროპროდუქტი ქართულ ბაზარზე უკვე 20 წელზე მეტია ოპერირებს. იგი წამყვანი მსოფლიო ბრენდების Arla, Valio, Granarolo, El Pozo, Sorrentino, Landhopi, Rittersporti, Kashe, Mozarti, Royal Danski, Movenpick-ის ექსკლუზიური წარმომადგენელია. ევროპროდუქტის ქსელი 26 ფილიალს აერთიანებს. ერთ-ერთი ბოლო ფილიალი კი სწორედ ბათუმში, ფიროსმანის პირველ ნომერში გაიხსნა და უკვე ელოდება მომხმარებლებს. მოხარულები ვართ, რომ დღეს ბათუმში ფიროსმანის პირველ ნომერში გავხსენით ევროპროდუქტის რიგით 26 ფილიალი. ვიცით, რომ ძალიან გველოდებოდნენ, ვინაიდან არ წყდებოდა ყოველ დღე ზარები და Facebook მესჯები ამასთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ბათუმელებისთვის განსაკუთრებული გახსნა მოგვეწყო და რა თქმა უნდა, რეგულაციების სრული დაცვით მოიწვიეთ შეფი, რომელიც აკმოსული სტუმრებისთვის და მომხმარებლებისთვის ატარებს დეგუსტაციასა და მასტერკლასს. ზოგადად ხარისხიანი და ჯანსაღი პროდუქტის შეძენასთან პირდაპირ ევროპროდუქტი ასოცირდება და ის ამხრივ უპირობო ლიდერი არის ქართულ ბაზარზე. ჩვენთან შემოსულ მომხმარებელს შეუძლია შეიძინოს ექსკლუზიურად ისეთი პროდუქტები, როგორებიც არის ულაქტოზო, უგლუტენო, ორგანული, ვეგანური და რა ვიცი, სურვილი გვაქვს, რომ ერთ-ერთი საყვარელი სივრცე გახდეს ბათუმელებისთვის ჩვენი მაღაზია, სადაც ისინი მათთვის და მათი ოჯახის წევრებისთვის შეძლებენ საუკეთესო და ჯანსაღი პროდუქტების შეძენას. ძალიან დიდი ხანია ველოდებით ევროპროდუქტის გახსნას ბათუმში. რახან მოგეხსენება, რომ თბილისში ძალიან ბევრი ფილიალია ამის. ევროპროდუქტში არის ისეთი პროდუქცია, როგორიც არის უგლუტენო, ასევე ორგანული ბიოპროდუქციები. შემიძლია მოვიდე ევროპროდუქტის მაღაზიაში და შევიძინო პროდუქცია, რომელიც დარწმუნებული ვარ, არის ჯანსაღი და არ არის მავნეთ ჩემთვის. ვინაიდან ევროპროდუქტი თავად არის ექსკლუზიური ბრენდების იმპორტიორიც და დისტრიბუტორიც, მათი შეძენა ქსელში ყველაზე იაფად არის შესაძლებელი. ევროპროდუქტი ყოველდღიურად იზრდება, რაც იმაზე მეტყველებს, რომ საქართველოში ხარისხიან ჯანსაღ პროდუქტზე მოთხოვნა საკმაოდ მზარდი და მაღალია.